Armina Burana, soplioși tavisi dumalebit gandkmuli, tsnobili natsarmoebi 16 mais chansuk akhizis tsentrshi ashghrdeba. Senior cantatas Tbilisi simfoniuri orkestris sagundo kapelastan da solistebtan ertad sheasrulebs. Concerts ki Vakhtang Kakhidze udirijorebs. Chansuk Kakhidzis 80 წლის jubilesat mimizmo festivalze repertuari specialurat cheircha. Klassikur musikashi ari namduli pop musika, iset popularuli gakhta esa ro. Ძალიან თეატრალურია, ძალიან დემოკრატიულია. Ამიტომ ძალიან მოუხდა ამ ხუთ კონცერტიან პროგრამას. Აი ეს ორი მიზეზია, რომ ყავს გუნდი ჩვენი და უხდება ამ კონცეფციას, ფესტივალის კონცეფციას. Armina Buranas ფესტივალის პროგრამაში ჩართვა იმითიც იყო განპირობებული, რომ ჯანსუღ კახიძეს ის განსაკუთრებულად უყვარდა და ამ ნაწარმოებისთვის არაერთხელ დირიჟორია. Მე არასდროს არ დამავიწყდება ჩვენი ორკესტრის გასტროლები. Საფრანგეთში და შვეიცარიაში, მე მგონი 96 წელი იყო ეს და კარმინა ბურანა სრულდებოდა ნიონის საერთაშორისო ფესტივალზე. Ამ კონცერტზე იყო 30,000 კაცი, ფეხზე იდგნენ და უსმენდნენ. Და მეორე განყოფილებაში იყო ბობი მაკფერინის კონცერტი თავის კვარტეტთან ერთად და გავიცანეთ იქა და მან მოუსმინა მთლიანად კარმინა ბურანას, რომ ძალიან უყვარს კლასიკური მუსიკა. Armina Burana იშვიათად სრულდება კონცერტებზე. Მიუხედავად ამისა, ეს ნაწარმოები მთელი მსოფლიოსთვის არის ცნობილი. Armina Burana ამავე სახელწოდების შუა საუკუნეების პოეზიის კრებულის 24 ლექსის მიხედვით დაიწერა. Ეს არის სენიური კანტატა, რომელიც ორკესტრისთვის, საგუნდო კაპელისთვის და სამი სოლისტისთვის შეიქმნა. Ტენორის პარტია, მაგრამ საკმაოდ მაღალი. ჩემთვის, ჩემი ხმისთვის არის ეს უბრალოდ ის ტესიტურა, რაც მე მჭირდება და ხლა კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ სტუდენტები ვართ ჩვენ ახალგაზრდა დამწყები შემსრულებლები და რა თქმა უნდა საპასუხისმგებლოც არის. პირველად მუშაობდნენ ნაწარმოებზე, ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდა შემსრულებლისთვის. Არის გარკვეული სირთულეები, მაგრამ ამასთანავე არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ გვიწევს ორკესტრთან, გუნდთან მუშაობა. ჯანსუღ კახიძისადმი მიძღვნილი ფესტივალი წელს პირველად ტარდება, თუმცა როგორც ორგანიზატორები ამბობენ, ეს ტრადიციად იქცევა. მაისის თვეში მაყურებელს კიდევ სამი დაუვიწყარი კონცერტი ელის. 22 და 24 მაისს ჯანსუღ კახიძის ცენტრში ვახტანგ კახიძის საავტორო კონცერტი გაიმართება, რომელზეც კინოსა და თეატრისთვის შექმნილი სიმღერები და ჯაზ ფოლკლორ კომპოზიციები შესრულდება. 29 მაისს კი ფესტივალს ლეგენდარული ნიუ-იორკ როისი თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად დახურავს.